მოგესალმებით. მე ვარ შორენა ტაბატაძე, სამოქალაქო განათლების პედაგოგი. ჩვენი საუბრის თემაა ოჯახში ძალადობა. ოჯახში ძალადობა ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ძალადობის ფორმაა და მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში, ნებისმიერ საზოგადოებრივ ფენაშია გავრცელებული. ოჯახში ძალადობა ატარებს ფარულ და განგძობით ხასიათს და იგი ხორციელდება ოჯახის ერთი წევრის ან წევრების მიერ სხვა ოჯახის წევრის ან წევრების მიმართ. ოჯახში ძალადობის სხვადასხვა ფორმა არსებობს. Მაგალითად ფიზიკური ძალადობა, რომელიც გამოიხატება წამებაში, ფიზიკურ დაზიანებაში, რომელიც შეიძლება ლეტალური შედეგით, ანუ სიკვდილითაც დასრულდეს. ასევე გვაქვს ფსიქოლოგიური ძალადობის ფორმა, რომელიც გულისხმობს მსხვერპლის შანტაჟს, მუქარას, მისი ღირსებისა და პატივის შელახვას. არსებობს სექსუალური ძალადობა, რომელიც იძულებით სექსუალურ კავშირს გულისხმობს. არსებობს ეკონომიკური ძალადობის ფორმა, რომელიც სხვადასხვა ეკონომიკური საშუალებების შეზღუდვას გულისხმობს მოძალადის მიერ მსხვერპლის მიმართ. არის იძულების ფორმები, როცა მსხვერპლს აიძულებენ იმ ქმედების განხორციელებას, რომლის განხორციელების ან განუხორციელებლობის უფლება მისი უფლებაა. უგულებელყოფა, რომელიც გულისხმობს მაგალითად ბავშვების სათანადო პირობების უგულებელყოფას, რომელიც მისი განვითარებისთვის არის საჭირო. საქართველოში არსებობს მსხვერპლთა რეაბილიტაციის ცენტრები სხვადასხვა ქალაქებში, როგორიც არის ქუთაისი, გორი, ოზურგეთი, მარნეული, თბილისი, ასევე ცენტრები, სადაც მათი განთავსება ხდება სამთვემდე ვადით, ეს არის სიღნაღში, გორსა და ქუთაისში, სადაც მსხვერპლი რეაბილიტაციას გადის სამთვემდე ვადით. ჩვენი მოვალეობაა, რომ ძალადობის აღმოჩენისთანავე მიმართოთ შესაბამის უწყებებს, რომლებიც მოძალადის მოქმედებიდან გამომდინარე, მისი სიმძიმიდან გამომდინარე სხვადასხვა ღონისძიებებს მიმართავენ. ეს არის ზიანის ანაზღაურება, შემაკავებელი თუ დამცავი ორდენების გამოწერა. მოსახლეობისთვის კონსულტაციის გაწევის მიზნით არსებობს ცხელი ხაზი 116006, რომელსაც ასეთ შემთხვევებში შეგვიძლია მიმართოთ.